უსინათლოებისთვის საათი ნიკო სიხარულიძე მეგობრებთან ერთად შექმნა. Გარდა იმისა, რომ ვიბრაციის დახმარებით უსინათლოების ხობის დაუხმარებლად დროის გაგება შეიძლება, ნივთს დამატებითი ფუნქციაც აქვს. GPS-ის გამოყენებით საათი ოჯახის წევრებთან მფლობელის ადგილსამყოფელის კოორდინატებს გაგზავნის. Ადამიანმა გამოჩერა და მეკითხება თუ რომელი საათი იყო. Ანუ მას კი ჰქონდა ტელეფონი და სხვა საშუალებები, მაგრამ ვერ ახერხებდა საათს გაგებას. Გასკოთ გამინაცა და მივხვდი, რომ 100 პროლის მოგვარება ძალიან მარტივი იყო ჩემი ცოდნით. Როცა რამე ახალს წავლობ, რაღაც ერთი თქვა ერთი ნაბიჯი იდეის გაფიქრებისთვის ყოველთვის არის ხოლმე, რომ აი ხო არ გამოადგება შესაძლებლობის მქონე პირებს ესა თუ ის დევაისი თუ ასე სხვა ახალი ტექნოლოგია. ერთ კვირაში უკვე პირველი პროექტები ჰქონდა, რომელიც გამართლებულად მუშაობდა, უსინათლო ეხება ზედაპირს ან ნებისმიერ ადგილას და ეთქვა ვიბრაციები. პირველი რამდენი ვიბრაციაც იქნება, აღნიშნავს თუ რომელი საათია. მაგალითად, თუ უსინათლო ადამიანი დაიკარგა, ის დიდი ხანი აჭერს საათს გაგების ღილაკს, ის შემდეგაც ითვლება ავარიულ რეჟიმი და ეგზავნება ნათესავად ან ახლობელ ადამიანს კოორდინატები, თუ სად იმყოფება ამ მომენტისათვის მისი ახლობელი. სტანტული ცოდნით არ უნდა შემოიფარგლო და როცა ეძებ ყოველთვის ახალი ძებნაში ხარ, ძალიან ბევრ საინტერესო რამეს წააწყდები და ბევრ რამეს ისწავლი, ასე ვთქვათ, ისეთ რაღაცას სხვასაც გამოადგება და შენ თვითონაც კარგი იქნება. მასალა ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის მიერ არის მომზადებული.